მოგესალმებით, ჩვენ ახლა ვალდებულების შეწყვეტაზე გადავდივართ, ვალდებულების შეწყვეტის საფუძვლებს შევეხებით. მუხლები 427-433. ვალდებულება წყდება შესრულებით, ერთ-ერთი ასეთი საფუძველი არსებობს. ვალდებულება წყდება შესრულებით კრედიტორის სასარგებლოდ, რომელსაც ახლა ჩვენ 427 მუხლით მოგაწოდებთ. ვალდებულების შეწყვეტა კრედიტორის სასარგებლოდ შესრულებით. ვალდებულებითი ურთიერთობა წყდება კრედიტორის სასარგებლოდ ვალდებულების შესრულებით. ამას შესრულება ქვია, განმარტავ. მოცემული ნორმიდან გამომდინარეობს, რომ კრედიტორის სასარგებლოდ ვალდებულების შესრულებით წყდება ვალდებულებითი ურთიერთობები. შესრულების ცნებაში იგულისხმება არა შესრულებისაკენ მიმართული მოქმედება, ანუ მოქმედობა, არამედ შესრულების საბოლოო შედეგი. რომლის მიღწევაც მხარეებს სურდათ. ამდენად, მოვალის მოქმედება, ანუ უმოქმედობა, შესრულებულად რო ჩაითვალოს და შესაბამისად ვალდებულება შეწყვეტილად, აუცილებელია, რომ მან შესრულება ზუსტად ისე განახორციელოს, როგორც ამაზე მხარეები იყვნენ შეთანხმებული. დათქმულ დროსა და ადგილას, სრულად და ჯეროვნად. ვალდებულება შესრულებულად ჩაითვლება იმ შემთხვევაშიც, როცა მოვალე განახორციელებს ყველა მოქმედებას, რაც აუცილებელი იყო შესრულების შედეგის დადგომისათვის, მაგრამ მისგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო კრედიტორმა ვერ მიიღო შესრულება. მაგალითად, გამყიდველმა მყიდველს გაუგზავნა შეძენილი საქონელი, მაგრამ სატრანსპორტო საშუალებით გადაზიდვის დროს საქონელი დაიკარგა. ასეთ შემთხვევაში გადამზიდველი სატრანსპორტო ორგანიზაცია პასუხისმგებელი, რა თქმა უნდა, და არა გამყიდველი. აღნიშნული გამოიყენება როგორც სახელშეკრულებო, ისე არასახელშეკრულო ვალდებულებითი ურთიერთობების მიმართაც. ეს წესებზეა ლაპარაკი. მოვალის მიერ პირადად შესრულება მხოლოდ მაშინ არის სავალდებულო, როცა ვალდებულება პირადად მოვალემ უნდა შეასრულოს. მოცემული ნორმით გათვალისწინებული შესრულება არ ჩაითვლება იძულებითი აღსრულებით განხორციელებული შესრულება. ეს სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე, როდესაც ხდება იძულებითი აღსრულება. ეს არ ჩაითვლება ეს შესრულება. ამასთან ვალდებულება მხოლოდ მაშინ შეწყდება, თუ შესრულება განხორციელდა კრედიტორის სასარგებლოდ. თუ კრედიტორი მცირეწლოვანია, ან ქმედუნაროა, მაშინ მოვალემ შესრულება უნდა განახორციელოს მათი კანონიერი წარმომადგენლების მიმართ. შესრულება შეიძლება მიიღოს კრედიტორის მიერ სათანადო უფლებამოსილებით აღჭურვილმა მესამე პირმა, ან და თუ კი კრედიტორი მოიწონებს მესამე პირისათვის განხორციელებულ შესრულებას. წინასწარი გადახდა, ავანსი ხორციელდება კრედიტორის თანხმობით და მიმართულია იგი სამომავლო ვალდებულებაზე, რომელიც აუცილებლად წარმოიშვება. ფულადი ვალდებულება ხორციელდება კრედიტორისათვის ნაღდი ფულის გადახდით, ასევე უნაღდო ანგარიშწორებითაც. ამ უკანასკნელ შემთხვევაში ვალდებულება შესრულების გზით უნდა შეწყდეს. ეს ჩაითვლება იმ შემთხვევაში შეწყვეტილად, როდესაც თანხა დაჯდება კრედიტორის ანგარიშზე და კრედიტორს შეიძლება ამ თანხის განკარგვა. მუხლი 422. ვალდებულების შეწყვეტა სხვა შესრულების მიღებით. ვალდებულებითი ურთიერთობა წყდება მაშინაც, როდესაც კრედიტორი ამ ვალდებულებით გათვალისწინებულ შესრულების ნაცვლად შესრულებად იღებს სხვა შესრულებას. განმარტება. აღნიშნული მუხლის შინაარსიდან გამომდინარეობს, ვალდებულება შესრულებულა და ვალდებულებითი ურთიერთობა შეწყვეტილად ჩაითვლება მაშინაც, როცა მოვალე ვალდებულებით ნაკისრის ნაცვლად სხვა შესრულებას თავაზობს კრედიტორს და კრედიტორი თანახმა მიიღოს ეს შესრულება. მაგალითად, წისქვილ კომბინატსა და პურის საცხობს შორის დადებული ასყიდვების ხელშეკრულების თანახმად პირველს მეორისათვის უნდა მიეწოდებინა 5 ტონა პირველი ხარისხის ფქვილი, რომლის ფასიც წინასწარ იქნა გადახდილი. რამდენიმე ხნის შემდეგ წისქვილ კომბინატმა შეატყობინა მყიდველს, რომ პირველი ხარისხის ფქვილის ნაცვლად მიაწვდიდა მეორე ხარისხის ფქვილს, უფრო მეტი რაოდენობით და უფრო შედარებით დაბალ ფასად, რაზეც მყიდველმა თანხმობა განაცხადა. ასეთი შესრულება მიუხედავად იმისა, რომ არ იყო გათვალისწინებული ხელშეკრულებით, ჩაითვლება შესრულებად და ვალდებულებითი ურთიერთობაც შეწყდება. ამ შემთხვევაში მხარეები თანხმდებიან არა ახალ ვალდებულებებზე, არამედ შესრულების საგანზე. ამდენად 422 მუხლით გათვალისწინებული ურთიერთობა წარმოადგენს ახალ შეთანხმებას მხარეებს შორის
ვალდებულების შესრულების ნაწილში, რითაც მიიღწევა ვალდებულების შეწყვეტა. ასე დროს გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება კრედიტორის აუცილებელ თანხმობას. მიიღოს სხვა შესრულება ვალდებულებით გათვალისწინებული შესრულების სანაცვლოდ. სხვა შესრულების მიღება კრედიტორს შეუძლია დუმილითაც გამოხატოს, როცა იგი ფაქტიურად დაეუფლება მოვალის მიერ გაგზავნილ ნივთს და სარგებლობს მისით. სხვა შესრულების საგანი შეიძლება იყოს როგორც ნივთი, ისე მოთხოვნები მესამე პირთა მიმართაც. აგრეთვე სხვა უფლებები, როგორიცაა მომსახურებისა და ნარდობის საქმიანობები. სხვა შესრულების შეთავაზება კრედიტორის მიმართ შეიძლება განხორციელდეს როგორც მოვალის მხრიდან, ისე მესამე პირის მიერაც. მთავარია, რომ კრედიტორმა მიიღოს შეთავაზებული შესრულება. მუხლი 429 ვალდებულების შესრულების მიღება. კრედიტორმა მოვალის მოთხოვნით შესრულების მთლიანად ან ნაწილობრივ მიღების შესახებ უნდა გასცეს ამის დამადასტურებელი დოკუმენტი. ვალის მიღების შესახებ შედგენილი დოკუმენტი, რომელშიც არაფერია ნათქვამი პროცენტის შესახებ, გულისხმობს, რომ პროცენტის გადახდილია და ფულადი ვალდებულებაც მთლიანად შეწყვეტილია. როდესაც ვალის გადახდა ხდება პერიოდულად ნაწილ-ნაწილ, მაშინ დოკუმენტი მისი ბოლო ნაწილის გადახდის შესახებ, ვიდრე სხვა რამ არ არის დადასტურებული, იძლევა იმის ვარაუდს, რომ გადახდილია წინა ნაწილიც. განმარტოთ. აღნიშნული მუხლის პირველი ნაწილი გამოდის რა მოვალის ინტერესების დაცვის აუცილებლობიდან, რომელიც დავის შემთხვევაში მტკიცების ტვირთის მატარებელია, ანიჭებს მოვალეს უფლებას მოითხოვოს კრედიტორისაგან დოკუმენტი, რომლითაც დასტურდება ვალდებულების მთლიანი ან ნაწილობრივი შესრულების მიღება კრედიტორის მიერ. ასეთ დოკუმენტად პრაქტიკაში მიჩნეულია ქვითარი. ამ დოკუმენტით კრედიტორი ადასტურებს მოვალისაგან შესრულების მიღებას. ფულადი ვალდებულება მხოლოდ მაშინ ითვლება შესრულებით შეწყვეტილად, თუ ძირითადი ვალიცა და მისი პროცენტიც გადახდილია. შესრულების მიღების შესახებ ქვითარი ეხება მთლიანად ვალდებულებას და პროცენტზე. პროცენტზე არაფერია ნათქვამი, მთლიან ფულად თანხაზე არის ეს ქვითარი. ამდენად 429 მუხლის მეორე ნაწილით გათვალისწინებულია კრედიტორის ინტერესები პროცენტზე, რომელიც უნდა აღინიშნოს ვალის მიღების დოკუმენტში. წინააღმდეგ შემთხვევაში იგულისხმება, რომ პროცენტიც გადახდილია და ფულადი ვალდებულებაც მთლიანად შეწყვეტილია. რამდენადაც გრძელვადიან ურთიერთობებში ვალდებულება შეიძლება პერიოდულად ნაწილ-ნაწილ შესრულდეს, ამდენად 429 მუხლის მესამე ნაწილით მოვალეს შეუძლია თითოეულ შესრულებაზე ცალ-ცალკე მოითხოვოს ქვითარი, რაც დანერგილია პრაქტიკაც. მაგალითად ელექტროენერგიის, წყლის, კომუნალური მომსახურების, ბუნებრივი აირის მოხმარების საფასურის ქვითრები და ასე შემდეგ. თუმცა არაა გამორიცხული, რომ მოვალემ მოითხოვოს ქვითარი ვალდებულების მთლიანად შესრულების შემდეგ. ასეთ შემთხვევაში ამ ნორმის მიხედვით ვალის ბოლო ნაწილის გადახდის შესახებ დოკუმენტი იძლევა იმის ვარაუდის საფუძველს, რომ გადახდილია წინა ნაწილიც, რაც მიგვანიშნებს ვალდებულების მთლიანად შესრულებაზე. მუხლი 429 შესრულების მიღების დოკუმენტების რეკვიზიტები. კრედიტორის ან საამისოდ უფლებამოსილი პირის მიერ შედგენილი დოკუმენტი შესრულების თაობაზე უნდა შეიცავდეს მონაცემებს ვალის მოცულობასა და სახეობის შესახებ, მოვალის ან იმ პირის გვარსა და სახელს, რომელიც იხდის ვალს შესრულების დროსა და ადგილს. განმარტავ. მოცემული ნორმით განსაზღვრულია ის მონაცემები, ანუ რეკვიზიტები, რომლებსაც უნდა შეიცავდეს შესრულების მიღების დოკუმენტი, ქვითარი. ეს დოკუმენტი შესრულების მიღებისას უნდა შეადგინოს და გასცეს მოვალეზე კრედიტორმა საკუთარი ხელმოწერით. სალაროს ქვითარი შესრულების მიღების დოკუმენტად არ ჩაითვლება. შესრულების მიღების დოკუმენტი აუცილებლად უნდა შეიცავდეს ამ ნორმაში ჩამოთვლილ რეკვიზიტებს, რათა ის გამოყენებული იქნეს დავის წარმოშობის შემთხვევაში ძირითად მამტკიცებელ ფასეულობად სასამართლოში. ამ რეკვიზიტების გარეშე დოკუმენტი ვერ შეასრულებს ძირითად მტკიცებულების ფუნქციას.